წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსი ტყვეების მარგალიტების ძიება. გადაცემათა ახალი ციკლი ზალ ჯალაღონიას ავტორობით. ყოველ ოთხ შაბათს, შაბათს და კვირას. კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები. ქართულ დილაში. 9:30 წუთზე. ჩარი დო ნოშკერითენ ჩარი. საინტერესო და უთუოდ აღსანიშნი ტერმინებია ქართული სადამწერლობო სიტყვები. ამაზე ყველაზე ადრე ყურადღება მიაქცია შოთა ძიძიგურმა. ქართულ ენაში და ზოგადად ქართულში მთლიანად დაცულია მომენტი იმ დროისა, როდესაც ქართველები წერდნენ ყარმასალას. ამიტომ დამწერლობა ტერმინი მოითხოვს გაშიფვას. ძიძიგურის აზრით ყველა ეს ტერმინი ქართველური წარმოშობისაა და იგი არაა ნასესხები. ეს დიდად საჭირო და დამაფიქრებელი ფაქტია. ასეთებია წერა, წერლობა, დამწერლობა, წერალი, წერტილი. ყველა ეს სიტყვა სემანტიკურად უკავშირდება ჭრას, ამოკვეთას, ამოხეკვას. ქართული ზმნა წერა ეთანაბრება ამოჭრას, ამოკაწრას. ეს იმაზე მიგვანიშნებს, რომ ქართული ანბანი ხაზობრივი სისტემით იწერებოდა, ძირითადად მაგარ მასალაზე, რადგან ეს უძველესი პერიოდია, რბილ მასალაზე ჯერ კიდევ არ არის საუბარი. ამიტომ საგანი მასალა რომ გამოყენებული ყოფილიყო, მასზე დაწოლითი ხასიათის ამოკაწრითი სამუშაო უნდა ჩაეტარებინა. რა გვაძლევს ამის თქმის უფლებას? ქართულ ენაში ერთ-ერთი სამუშაო იარაღს წერაქვი ეწოდება, ანუ წერაქვაზე. უფრო ზუსტად ამოჭრა, ამოკაწრა, მაგარ საგანზე. ქართულ ენაში პროცესი, რომელიც უხსოვარ დროს მოიცავს, აქ არის ჩაკირული და განსხეულებული. სვანაირად ამის ახსნა უბრალოდ წარმოუდგენელია. წერა, ანუ ჭრა, წერაქვი, სამუშაო იარაღი. ამდენად ყოველი ეს სიტყვა თავისთავადი სემანტიკაა, რომელიც გვაძლევს ფორმებს, წერტილი, ასევე ამოჭრას უდრის, რაღაცაზე ნიშნის დადებას. ეს ქართულ სალიტერატურო ენის მონაცემი. ახლა ვნახოთ ამ მონაცემს როგორ ასახავს მეგრული ენა. წერა მეგრულად ჭარულა, აქ ფონეტიკურ პროცესებთან გვაქვს საქმე, მაგალითად წლსა და ჭს გადასვლა. მეგრული ჭვემა და ქართული წვიმა, მეგრული ლარჭემი და ქართული ლერწამი. ეს ორი სიტყვა მცენარის სახელწოდება კიდევ ცალკე ძალიან საინტერესო ფორმებს გვაძლევს. ქართულის ლერწამის სემანტური მნიშვნელობა აიხსნება მეგრული ენის ლარჭემიდან. გადახვევა გამოგვივა საკითხიდან, მაგრამ უფრო დავაზუსტებ. ლერწამი ნიშნავს წორ, მაღალ მცენარეს, რომელიც ძალიან გამართულია, ლამაზია. ლერ არაფერს გვაძლევს. ვერ ვიგებთ თუ რას უნდა ნიშნავდეს. ქართული წემიც თითქმის გაუგებარია, მაგრამ ახლა დავუკვირდეთ მეგრულ ენას ლარჭემი. ლარი მეგრულად წორს ნიშნავს, ჭემი კი ბალას, მცენარეს, სწორი მცენარე. აქ უკვე მეგრულის დახმარებით გავარკვიეთ აღნიშნული სიტყვის სემანტიკა. თვალსაჩინოა ასევე ჭ და წ ბგერის მონაცვლეობა. ასევე სვანურში ჭემი ნიშნავს ბალას. ეს სიტყვა მეგრულში აღნიშნავს ადამიანის თმის საფარს. დაუბრუნდეთ წერავს. ამის შესაძლებელი მეგრულში გვაქვს წარკანი, ან ჭარკანი. ის პროცესი, რომელიც ისახებოდა ქართულში წერა, ჭრა, აქაც შენარჩუნებულია. ოდნავ სახეცვლი. ჭარ, ჭრა და კანტი ხაზი მეგრულად. რაღაცაზე ამოჭრა, სწორი ხაზი. საკითხის გარშემო აუცილებლად მოვიხმოთ ერთ-ერთ ხატოვან სიტყვა თმას, რომელიც ყოფურ სამყაროში გაჩნდა, რაც უშუალოდ ეხება წერის აქტს. ზუსტად არაა ცნობილი, თუ როდის დაიწყო ძველმა კონკრეტმა წერა, მაგრამ ზოგიერთი ისტორიული ცნობა გარკვეულ მნიშვნელობებს იძლევა. ძველი ბერძენი მეცნიერი აპოლონ როდოსელი კოლხების შესახებ წერდა: კოლხებს ახლაც შენახული აქვთ პიცრები, კირბები, რომლებზედაც მათი მამაპაპის მიერ წარწერებია გაკეთებული და მოგზაურობისათვის ნაჩვენებია. ყველა გზა და წყლისა და ხმელეთის საზღვრები. მეოთხე საუკუნეში ქალაქ ფაზიში დღევანდელი ფოთი წარმატებით ფუნქციონირებდა კოლხეთის უმაღლესი რიტორიკული სკოლა. ძველი კოლხები წერისადმი მიდრეკილება კარგად ჩანს ერთ ლაზურ გამონათქვამში: ჭარი დო ნოშკერითენ ჭარი, წერე და თუ გინდა ნახშირით წერე. როგორ ჩანს, კოლხებისთვის წერა ფაქტობრივად იმანენტურ ორგანულ მდგომარეობას წარმოადგენდა. უფრო თუ ჩავეძიებით, ქართულის ბედის წერა მეგრული იდიომის გათვალისწინებით იქნება ქვაშჭარა. არძაკოს მუშ ქვაშჭარა ოღონია. ყველას თავისი წერა აქვს. პირდაპირი თარგმანით შუბლის წერა აქვს. ჭარა, წერა, ბედის წერა იწერება შუბლზე, ბეჭის ძვალზე და ფრჩხილზე. მნიშვნელოვანი პროცესი აისახა ამ ენით. ამ მაგალითებითაც იკვეთება ქართული მოდმის უძველესობა და მითა ჟამიერი ყოფობა არსებობის პირობა.